ეს არის კიდევ ერთი დიდი გეოპოლიტიკური სიგნალი ჩვენთვის. ისევ უნდა ვთქვათ და დღევანდელი დღე არის ძალიან მძიმე და თან ძალიან ჰეროიკული გმირული დღე, ისევ უკრაინამ ამ შემთხვევაში დიახაც გამოგვიწოდა დახმარების ხელი. ისევ უკრაინის წყალობით ჩვენი პუტინისტები დაისაჯენ. აი ისევ უკრაინა არის ჩვენი ფარიც და ჩვენი ზურგიც. და კიდევ ერთხელ ჩვენ მათ უნდა ვუთხრათ უდიდესი კაი, კაი, ხო მეტი აღარ არის ანუ ეს და ის სად არის? ზელენსკიაო ჩემი პრეზიდენტიო, ამათ ეთერში რო იძახდა ის. მეგობრებო, აი ბირთვული პენისია რა, ეს არის. მოდი მე სხვა აქცენტს შემოგთავაზო. ეს იყო უტრაკობის მანიფესტი. ბიჭო, წადი უკრაინაში, ესე თუ გიყვარს. წადი უკრაინაში და იქ შეიძლება რაღაცა მოხდეს. სხვა ბაზარია ბიჭო. მართლა უტრაკობის წადი უკრაინაში, წადი რა უკრაინაში, წადი და იომე, ესე რო ქვეყანა მიყვარდეს. მართლა, აი რას ამბობ? ბიჭო, სახლიდან არ გამოდის, სა უნდა წავიდეს და იომოს და რას ლაპარაკობ? პირდაპირ უკრაინაში, გიგისთან უგულავასთან. მეგობრებო, არ უტრაკობის მანიფესტს რატო ვამბობ, რომ ტიპი გამოვიდა? მთელ იმ ნარატივს რომ იმაზე აგებენ, რომ აბსოლუტური უმრავლესობა ქართველი ხალხის არის ჩვენ მხარეს, ისტორიის წონ მხარეს, ნათლად იმაში ამაში, ისევ უკრაინელი ხალხის ხელითო, ბიჭო. ანუ ჩვენ ისევ უტრაკოები აღმოვჩნდითო და ისევ უკრაინელები და მე რა მაინტერესებს.